Om Namo Bhagavate Vasudevaya. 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 We read from Srimad Bhagavatam, Canto 6, Chapter 15, text number 27. ჩვენ ვკითხულობთ შრიმად ბჰაგავატამს მეექვსე სიმღერის მეთუთხმეტე თავის 26 მახ? Text number 26. 27. 27. 27. So there's quite a few verses without the purports. Hare Krishna Maharaj. Yeah. Maharaj, sound makes some noise which, how say, does not allow us to listen properly. Something, something like this, Maharaj. It's what? What's it like? Noise, Maharaj, noise. ლუკა, პარამეტრებში უნდა შეცვალოთ ხმა, მუსიკებიც ის არის ჩართული და ეგ უნდა გამოუთიშოთ, noise cancellation-ი ჩაურთოთ. ეხლავე რატო? ხმა, звук, მუსიკა, всё, ჩართე. აბა ეხლა? ეხლა ისმის კარგად თუ არა? კარგად ისმის ეხლა. всё. Better now. Okay, so we're at 1527, and then there's just two verses, and then we go into a new chapter, and then there's some more verses without purports. So we'll wait while we get to purport, and then we'll recite together. ესე იგი ორ ლექსს წავიკითხავთ აქ, რომელსაც არა აქვს კომენტარები და შემდეგ გადავალთ ახალ თავზე და უკვე ახალ თავს კიდე წავიკითხავთ, სანამ კომენტარები არ შეგვხვდება. Shri Narada Uvacha Etam Mantropanishaddam Prachitsa Prayato Mama Yam Daryan Darayan Saptaratrad. I think that was wrong. Drashta Sankarshanam Nam Vibhum. The great sage Narada continued, my dear king, attentively received from me a mantra which is most auspicious. After accepting it from me, in 7 nights you will be able to see the Lord's face to face. დიაგმა ბრძენმა ნარადამ განაგრძო: ჩემო ძვირფასო მეფეო, ყურადღებით ისმინე ჩემგან მანტრა, რომელსაც უდიდესი სიკეთე მოაქვს. 7 ღამის განმავლობაში მისი გამეორებით შეძლებ პირისპირი ხილო უფალი. Text 28. Yad padamulam upashritya narendra purve sarvada ayo brahma imam vichaya. Yad padamulam upashritya narendra purve sharvadayo brahmam imam dvitayam vishridja sadyastadiyam atulanad ekam ahitvam praturbhavam api param na chirad upaiti. My dear king, in former days Lord Shiva and other demigods took shelter of the lotus feet of Shankarshan. Thus they immediately got free from the illusion of duality and achieved unequal and unsurpassed glories in spiritual life. You will very soon attain that very same position. ჩემო ძვირფასო მეფეო, უწინ უფალმა შივამ და დანარჩენმა ნახევარ ღმერთებმა სანკარშანას ლოტოსის ტერფებს შეაფარეს თავი. ამის გამო ისინი უმალვე განთავისუფლდნენ გაორების ილუზიისგან და სულიერ ცხოვრებაში სწორუპოვარი და უბადლო დიდება მოიპოვეს. მალე შენც იგივე მდგომარეობას მიაღწევ. Thus end the Bhaktivedanta purports of the sixth canto, 15th chapter of the Srimad Bhagavatam, entitled The Saints Narad and Angira Instruct King Chitraketu. ასე მთავრდება ბჰაქტივედანტას მიერ შედგენილი განმარტებანი შრიმად ბჰაგავატამის მეექვსე სიმღერის მეთხუთმეტე თავისა, სათაურით წმინდანები ნარადა და ანგირა მეფე ჩიტრაკეტუს მოძღვრავენ. So we're on chapter 20, chapter 16 now. ეხლა ჩვენ გადავალთ მეთექვსმეტე თავზე. Shri Badarayana Uvacha Atha Deva Rishi Rajan Sampretam Nipatam Nipatmajam Darshayit Vetiho Vacha Yantinam Anushochatim Tam. Sri Shukadeva Goswami said, My dear King Parikshit, by his mystic power the great sage Narada brought the dead son into the vision of all the lamenting relatives and then spoke as follows. შრი შუკადევა გოსვამიმ თქვა: ჩემო ძვირფასო მეფეო პარიქშიტ, თავისი მისტიკური ძალით დიადმა ბრძენმა ნარადამ გლოვიარე მეფის ოჯახს ნება მისცა კვლავ ეხილათ გარდაცვლილი უფლისწული, რის შემდეგაც ასეთი რამ თქვა. Shri Narada Uvacha Jivatman Pashabhadrante Mataram Pitaram Chate Surido Bandhavash Taptaha Shucha Tvat Kritaya Vrisham. Sri Narada Muni said, O living entity, all good fortune unto you. Just see your father and mother, all your friends and relatives are overwhelmed with grief because of your passing away. შრი ნარადამ მუნიმ თქვა: ცოცხალო არსებავ და ლოცვილი იყავ, შეხედე შენს მამასა და დედას. შენი გარდაცვალებით ყველა შენი მეგობარი და ნათესავი დაამწუხარ. Kalevaram spam avisya shesham ayur surid vritaha bhunkshva bhogam pitri pratan adishta nipasanam. Because you died untimely, the balance of your life still remains. Therefore, you may re-enter your body and enjoy the remainder of your life surrounded by your friends and relatives. Accept the royal throne and all the opulences given by your father. რადგან უდროოდ მოკვდი, შენი სიცოცხლისათვის განკუთვნილი დღეებიდან კიდევ დაგრჩა გამოუყენებელი დრო. ამიტომ შეგიძლია კვლავ დაბრუნდე შენ სხეულში და დანარჩენი სიცოცხლით დატკბე, შენი მეგობრებისა და ნათესავების წრეში. მიიღე მამაშენის სამეფო ტახტი და გახდი მფლობელი გამოულენელი სიმდიდრისა. So we can recite this one together. Jiva Uvacha Jiva Uvacha Kasmin Janman Ami Mayam Kasmin Janman Ami Mayam Pitaro Mataro Bhavan Pitaro Mataro Bhavan Karma Brahmya Manasya Karma Brahmya Manasya Devatiryan Nishu Devatiryan Nishu Jiva Uvacha Jiva Uvacha Kasmin Janman Yami Mayam Kasmin Janmani Ami Mayam Pitaro Mataro Bhavan Pitaro Mataro Bhavan. Karma Bir Brahmayama Manasya. კარმა ვირ ბრაჰმა მანასია. Deva Tiryan Yonishu. დევატირიან Jiva Uvacha. ჯივა უვაჩა. Kasmin Janmanyami Mayam. კასმინ ჯანმანიმა მაიამ. Pitaro Mataro Bhavam. პიტარო მატარო භავან. Karma Bir Brahmamanasya. კარმა ვირ ბრაჰმა მანასია. Deva Tiryan დევატირიან Yonishu. Jiva Uvacha. ჯივა უვაჩა. Kasmin Janmanyami Mayam. კასმინ ჯანმანიამი მაიამ. Pitaro Mataro Bhavam. პიტარო მატარო භავან. Karma Bir Brahmanasya. კარმა ვირ ბრაჰმანასია. Deva Tiryan Yonishu. დევატირიან Anybody want to try? Jiva uvacha. ჯივა უვაჩა. Kasmin janmanyami mahyam. კასმინ ჯანმანიამი მაიამ. Pitaro mataro bhavam. პიტარო მატარო භავან. Karma კარმა brahmamanasya. ვირ ბრაჰმანასია. Devatiryan Devatiryan යෝනිෂු. ჯივა უვაჩა. ჯივა უვაჩა. კასმინ ჯანმანიამი მაჰიამ. კასმინ ჯანმანიამი მაჰიამ. პიტარო მატარო භავან. პიტარო მატარო භავან. კარმაბირ ბრამიამანასია. კარმაბირ ბრამიამანასია. დევატირიან Devatiryan Yonishu. Okay. Matajis. ჯივა უვაჩა. ჯივა უვაჩა. კასმინ ჯანმანიამი მაჰიამ. კასმინ ჯანმანიამი მაჰიამ. პიტარო მატარო භავან. პიტარო მატარო භავან. კარმაფირ ბრაჰმანიამანასია. კარმაბირ ბრაჰმანასია. დევატირიან რიონიშუ. Devatiryan Yonishu. Jiva Uvacha. ჯივა უვაჩა. The living entity said. ცოცხალმა არსებამ თქვა. Kasmin, in which. რომელ. Janmani, birth. დაბადებაში. Ami, all those. ესენი. Mayam, to me. ჩემი. Pitaraha, fathers. მამები. Mataraha, mothers. დედები. Abhavan, were. იყვნენ. Karmabihi, by the results of fruitive action. კარმიული საქმიანობის შედეგები. Brahmyamanasya, who I'm wandering. ვინც დამომგზავრობს. Devatirya, of the demigods and the lower animals. ნახევარ ღმერთებისა და დაბალი ცხოველების. Nri, and of the human species. და ადამიანების. Yonishu, in the wombs. წიაღში. Translation. By the mystic power of Narada Muni, the living entity re-entered his dead body for a short time and spoke in reply to Narada Muni's request. He said, according to the results of my fruitive activities, I, the living entity, I, the living being, transmigrate from one body to another, sometimes going to the species of the demigods, sometimes to the species of lower animals, sometimes among the vegetables, and sometimes to the human species. Therefore, in which birth were these my mother and father? No one is actually my mother and father. How can I accept these two people as my parents? ნარადა მუნის მისტიკური ძალით ცოცხალი არსება ცოტა ხნით კვლავ დაბრუნდა თავის სხეულში და ბრძენს ასე უპასუხა: ჩემი ანგარებითი საქმიანობის შედეგების შესაბამისად მე, ცოცხალი არსება, სული, სხეულიდან სხეულში გადავდივარ და ვიბადები ხან ნახევარ ღმერთების, ხან ცხოველთა, ხან მცენარეთა და ხან ადამიანთა სახით. მაშ რომელ დაბადებაში იყვნენ ესენი ჩემი დედ-მამა? სინამდვილეში მე დედა და მამა არ მყავს. როგორ მივიჩნიე ეს ორი ადამიანი ჩემს მშობლებად? Right. Purport. Here it is made clear that the living being enters a material body that is like a machine created by the five gross elements of material nature: earth, water, fire, air and sky, and the three subtle elements, mind, intelligence and ego. As confirmed in Bhagavad Gita, there are two separate entities or identities called the inferior and the superior natures, which both belong to the Supreme Personality of Godhead. According to the results of a living entity's fruitive actions, he is forced to enter the material elements in different types of bodies. This time the living entity was supposed to have been the son of Maharaj Chitraketu and Queen Kritadyuti, because according to the laws of nature he had entered a body made by the king and queen. Actually, however, he was not their son. The living entity is the son of the Supreme Personality of Godhead, and because he wants to enjoy this material world, the Supreme Lord gives him a chance to enter various bodies. The living entity has no true relationship with the material body. He gets material body he gets from his material father and mother. He is part and parcel of the Supreme Lord, but he is allowed to go through different species or different bodies. The body created by the so-called father and mother actually has nothing to do with its so-called creators. Therefore, the living entity flatly denied that Maharaj Chitraketu and his wife were his father and mother. განმარტება. ლექსიდან ნათლად ჩანს, რომ ცოცხალი არსება ხდება მატერიალურ სხეულში, რომელიც მატერიალური ბუნების ხუთი ელემენტის, ხუთი უხეში ელემენტის, მიწის, წყლის, ჰაერის, ცეცხლის და ცის და სამი ნატიფი ელემენტის, ჩქუის და გონების და ეგოსგან შექმნილ მანქანას ჰგავს. ბჰაგავად-გიტაშიც არის საუბარი ორ, კერძოდ დაბალ და მაღალ ბუნებაზე და ორივე ღმრთეების უზენაესი პიროვნების მორჩილებაშია. ანგარებითი საქმიანობის შედეგთა შესაბამისად, ცოცხალი არსება იძულებული ხდება ამა თუ იმ სახეობის მატერიალური სხეული მიიღოს. ამ შემთხვევაში ცოცხალი არსება მაჰარაჯა ჩიტრაკეტუსა და დედოფალ კრიტადიუთას შვილის როლში მოგვევლინა. იგი დაემორჩილა რა ბუნების კანონებს სამეფო წყვილების მიერ შექმნილ სხეულში შევიდა. მაგრამ სინამდვილეში იგი მათი შვილი არ იყო. ჩვენ ყველა ღმრთეების უზენაესი პიროვნების შვილები ვართ და იგი ეხმაურება ჩვენ სხეულს და ასევე ჩვენ სურვილებს მატერიალური სამყაროთი დავტკბეთ და მისივე ნებით სხვადასხვა სახის სხეულებით ვიბადებით. სინამდვილეში კი არც ერთ ცოცხალ არსებას რეალური კავშირი არ აქვს იმ სხეულთან, რომელსაც იგი თავისი მიწიერი მამისა და დედისგან ღებულობს. იგი უზენაესი უფლის განუყოფელი ნაწილია, მაგრამ უფალი უფლებას აძლევს ერთი სხეულიდან მეორეში გადავიდეს და იხეტიალოს. ეგრეთ წოდებულ მამისა და დედის მიერ შექმნილ სხეულსაც სინამდვილეში არაფერი აქვს საერთო თავის მოჩვენებით შემქმნელებთან. ამიტომ ამ ლექსში ცოცხალმა არსებამ გადაჭრით უარყო, რომ მაჰარაჯა ჩიტრაკეტუ და დედოფალი მისი დედ-მამა იყვნენ. Om Jnanatimirandhasya Jnananjana Shalakaya Chakshurunmilitam Jena Tasmai Shri Gurave Namaha. Shri Chaitanya Manobhishtam Sthapitam Yena Bhutale Swayam Rupa Kadamayam Dadati Svapatantikam. Vandeham Shri Guru Shri Yuta Padakamalam Shri Gurun Vaishnavamscha Shri Rupam Sagrajatam Sahajana Raghunatham Vitam Tam Sajivam Sadvaitam Savadutam Parijana Sahitam Krishna Chaitanya Devam Shri Radha Krishna Padam Sahajana Lalita Shri Vishakanvitamscha He Krishna Karuna Sindhu Dinabandho Jagatpate Gopesha Gopika Kanta Radha Kanta Namostute Tapta Kanchana Gorangi Radhe Vrindavaneshwari. Vrishabhanusute Devi Pranamami Hari Priye Vanchakalpatarubhyascha Kripa Sindhu Vayevacha Patitanam Pavanebhyo Vaishnavebhyo Namo Namaha. Jai Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhar Shri Vasadi Gaura Bhakta Vrinda. Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare. So, you know, King Citraketu was in ecstasy. They were going to bring the body of his, they were going to bring his son by. მეფე ჩიტრაკეტუ ექსტაზში ჩავარდა, როდესაც დაინახა, რომ მისი შვილი მკვდრეთით აღსდგა. And that's the nature of this material world. We become filled with ecstasy by the mind. ესეთი ამ მატერიალური სამყაროს ბუნება ჩვენ ექსტაზში ჩვენი ჩქუა გვაგდებს. You know, the face is the index of the mind. The face? Face, yeah. Yeah, the face is index. Of the mind. ზუსტად ესე ხდება, სახე ჭკუის ანარეკლი გახლავთ. Yeah, you look at somebody's face and you can see what the frame of the mind is. თუ კი თქვენ ვიღაცას სახეზე შეხედავთ, თქვენ მისი ჭკუის მდგომარეობა შეგიძლიათ ამოიცნოთ. Especially on Sankirtan. თუ განსაკუთრებით სანკირტანაზე თუ გადიხართ. You look at somebody's face and you see what kind of day they're having. როდესაც ვიღაცის სახეს შეხედავ, ხვდები როგორი დღე აქვს მას. Unless they're actually advanced. თუ კი ისინი წინ წასული არ არიან. Somebody who advanced will be ecstatic whether he's actually doing well or not. და ის ვინც წინ არის წასული, ის ნებისმიერ შემთხვევაში ექსტაზურ მდგომარეობაშია, კარგი დღე ქონდა თუ ცუდი. Because he's not actually caught up in material, you know, thought in gain and loss. იმიტომ რომ ის არ იძირება მატერიალური მოხვეჭისა და რაღაცის დაკარგვის მახეში. A devotee has nothing to gain and nothing to lose. ერთგულს არაფრის დაკარგვა და არაფრის შეძენა არ ძალუძს. And you know, materialists, they've got nothing to gain and nothing to lose. სინამდვილეში მატერიალისტებს ასევე არ ძალუძთ რაიმე მოიპოვონ ან რაიმე გაუშვან ხელი. So this is the Brahma Bhuta platform, Brahma Bhuta Prasannatmana Sochati na Kankshati. He doesn't, due to his vision, he doesn't lament when he loses something or doesn't obtain something, and he doesn't, he's not elated when he actually receives something. ზუსტად ამ ბრაჰმა භუტას საფეხურის წყალობით იგი მშვიდად უყურებს შეძენილსა თუ დაკარგულ ნივთებს, რადგანაც მას არ აღელვებს ესეთი ცვალებადობა. Sounds like a pretty dull person, doesn't it? ეს ძალიან ესეთ მოსაწყენ პიროვნებას გავს ესეთი საქციელი, მოსაწყენი არა? You know, he never smiles. არასდროს არ იძინის. He's just pan-faced all the time, right? და ესეთი ცივი სახე აქვს ყოველ ჯერზე. Right? ესე ფიქრობთ, არა? But you know, devotee is happy because of, you know, his natural spiritual realization. სინამდვილეში ერთგული ბედნიერია, რადგანაც იგი ბუნებრივად სულიერ განცდებს გრძნობს. And Prabhupada said, if we feel morose, then we're in Maya. თუ კი და პრაბჰუპადამ თქვა, რომ თუ კი პირქუშები ვართ ესე, მაშინ მაიაში ვართ. I think I mentioned this last time. Prabhupada was looking, oh, the devotee had a picture of Prabhupada, and he said, Prabhupada, you look so unhappy in that picture. და ერთხელ ესეთი ისტორია არის, როდესაც პრაბჰუპადას მოწაფეს მისი სურათი ჰქონდა, მას ჰკითხა პრაბჰუპადა ამ სურათში ცოტა მოწყენილი ჩანხარ. And Prabhupada said, oh, let me have a look. And he looked at it, oh, that was my greatest ecstasy. და პრაბჰუპადამ უთხრა, შემახედე ერთი ამ სურათზე, შეხედა და უთხრა, ეს ჩემი ყველა საუკეთესო დრო იყო, ექსტაზში ვიყავი ამ დროს. So the grave, this is one of the qualities of the devotee, is grave. You know what grave means? Very, very sober. Sober. ძალიან ფხიზელი არის იგი და სერიოზული, ასე რომ ვთქვათ. So this is the standard that, you know, Angira Muni and Narada Muni, they want to actually bring Maharaj Chitraketu to that way of thinking. და ზუსტად ეს გახლავთ ანგირა მუნისა და ნარადა მუნის მიზანი, რომ მაჰარაჯა ჩიტრაკეტუ ესეთ მცნობიერებაში მოიყვანოთ. Kamana Daiva Netrena Jantur Deha Prapadyate. This is the living entity is accepting different situations due to his desires, which are fulfilled by the demigods. აქ ამ ლექსში ახსნილია, რომ ცოცხალი არსება, რასაც მოისურვებს, იგი იღებს სხვადასხვა ნახევარ ღმერთებისგან ამ წყალობას. We should understand that if we desire anything, then we'll be disappointed. და თუმცა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ნებისმიერ რაღაცას, რაც არ უნდა ვინატროთ, ჩვენ იმედი გაგვიწრულდება ამით. So on Sankirtan, if we desire to do 100 books, and we don't do 100 books, we won't be disappointed. თუმცა სანკირტანაზე თუ კი 100 წიგნი ჩავიფიქრე, რომ გავავრცელო და ვერ გავავრცელებ 100 წიგნს, მაშინ ვერ ვიქნები გულგაწყბილებული. The Sankirtan leader might be disappointed. სანკირტანის ხელმძღვანელი შეიძლება გაწმილდეს ამით. One devotee telling me he spent some time in Germany. ერთი ერთგული მეუბნებოდა, რომ გერმანიაში გაატარა რაღაც დრო. And they are strict. და ისინი ძალიან მკაცრები იყვნენ. And the Sankirtan leader, he lined all the bhaktas up. და სანკირტან Actually, yeah, the bhakta leader, he took him out on Sankirtan one day. სინამდვილეში ესე მოხდა, რომ ერთი ბაქტა ლიდერი იყო იქ, რომელმაც ისინი სანკირტანაზე გაიყვანა ერთ დღეს. He said, put your hands out. So they all put their hands out. და უთხრას, გამოწიეთ ხელები წინ და გამოწიეს მათაც ხელები. Says, put your tongues out. They all put their tongue out. და ენა გამოყავით და გამოყვეს ენებიც. So look, same hands, same tongue. Why did he do more than you? და მათ უთხრა, ხო ხედავ, ერთი და იგივე ხელებია და ერთი და იგივე ენა და რატო გაავრცელა იმან შენზე მეტი წიგნი? He did well and you did nothing. იმან კარგად გაავრცელა და შენ ვერაფერი ვერ ქენი. So it's a little bit more complicated than that. ეს სინამდვილეში ცოტა უფრო ჩახლართულია აქ სიტუაცია, ვიდრე ხელებს და ენას შესახებ. So yeah, knowledge of this material existence, it's when we have real knowledge, then we're not actually, we realize that actually I don't want to be attached to anything. როდესაც ჭეშმარიტ რწმენას, ჭეშმარიტ ცოდნას იღებს ადამიანი, მაშინ იგი ხვდება, რომ უბრალოდ არ მინდა მე მიჯაჭვულობა არაფრის მიმართ. I remember it was probably about the second or third time I went out on Sankirtan. მახსოვს მეორე თუ მესამე ჯერი იყო, როდესაც სანკირტანაზე გავედი. And we were in Liverpool. და ლივერპულში გახდით მაშინ. In Liverpool. And I suddenly got this realization, this whole place is dead. და ესეთი რეალიზაცია მივიღე, ეს მთელი ადგილი სინამდვილეში მკვდრებითაა სავსე. And there's just a few living entities trying to make it alive. They were milling about. They were trying to make something out of this dead situation. და რამდენიმე ცოცხალი არსება დადის იქ უბრალოდ და ისინი ცდილობენ, რომ გააცოცხლონ იქაურობა. We're in the spiritual world, everything's actually full of life. თუმცა სულიერ სამყაროში ყველაფერი სიცოცხლით არის სავსე. And so, Chitraketu, he was seeing my son's dead. ჩიტრაკეტუ კი ხედავდა, რომ ჩემი შვილი მკვდარია. He was completely covered by illusion. იგი მთლიანად ილუზიას მოეწვა. And so, the only way to actually become free from illusion is by knowledge. და ერთადერთი გზა სძლიო ამ ილუზიას ცოდნა გახლავთ. And so we call, we call Shastra. Shastra means, Vedic scripture. და ჩვენ ამას შასტრას უწოდებს. შასტრა ნიშნავს ვედურ ცოდნას. And so book distribution means giving everybody a chance to read Shastra. და შასტრა ნიშნავს წიგნს, ხოლო როდესაც ჩვენ ვავრცელებთ წიგნებს, მათ ვაძლევთ საშუალებას შასტრებს შეეხონ. We were at Rustaveli on Saturday. ჩვენ შაბათს რუსთაველზე ვიყავით გასული. And I was having a hard time. და ცოტა არ იყოს გაგვიჭირდა იქ. They're really passionate there. ძალიან ვნებას აქვს მოცული იქაურობა. And then I saw there were these two young women, and they were looking, and one of them nodded and came over. ესე იგი გავიხედე და ორი ქალბატონი დავინახე. ერთ-ერთმა მათგანმა თავი დამიკრა და მეც მივედი მასთან. And said, I'm really attracted to this movement for some reason. და მან მითხრა, მე ძალიან ასე ვთქვათ, მიზიდავს ეს მოძრაობა რაღაც მიზეზის გამო, არ ვიცი. And so I started, she started asking questions, and I was just trying to answer them. და მან კითხვების დასმა დაიწყო, მე კი ვპასუხობდი. And even though that interaction made all things worthwhile. და ეს ამ ურთიერთობამ ყველაფერი ასე რომ ვთქვათ, გააცოცხლა. ღირდა რა ამის გამო. Yeah, because this is the, when we see people's hearts start to change, then we feel we're actually doing something worthwhile. როდესაც ჩვენ ვხედავთ ხოლმე, რომ ხალხის გული იცვლება, მაშინ ვხვდებით, რომ ღირს გასვლა. I know there was Madhava Maharaj. Anybody know Madhava Maharaj? ვინმემ თუ იცის მადჰავა მაჰარაჯი? Vishram, yeah, Vishrambhar Madhava Maharaj. Has he left his body? I said that to you, didn't I? Yeah, we discussed it, but I didn't know. Is it really? Anyway, he's a little, I mean, he was a little, what we call eccentric. He'd act in such a way that not like most people act, most sannyasis act. ესე იგი, გახლდათ პიროვნება, რომელიც უფრო ექსცენტრული იყო, ანუ იმ სანიასებთან შედარებით, როგორც სანიასები ზოგადად იქცევიან, ის უფრო მიდიოდა ხალხთან ასე. And he said, he used to be a book distributor. და ის წიგნების გამავრცელებელი იყო. And he's saying that what really, every time when I was distributing books, what I really look forward to when you meet, he used to call him a sweetie pie. და ესე იგი ყველაზე მეტად რაც მომწონს წიგნების გავრცელებაში არის sweetie pie, მაჰარაჯ? Sweetie pie. სლადკი პიროგ. ესე იგი ტკბილი ნამცხვარია. Do you have sweetie pie in Russia? Same Yes. word. It means somebody who's really interested and they really and they ask nice questions. ანუ ჩვენთან რასაც ეძახიან, აი მარწყვივით რო არის სიტუაცია, როდესაც ვიღაცა ისეთ პიროვნებას შეხვდები, რომ აი ინტერესდება და საინტერესო შეკითხვებს სვამს. So anyway, let's go on to the next point. Yeah, so Shastra, we learn by reading and by hearing, but then there's also Shastra, which means by weapon, by punishment. ესე იგი, ჩვენ შასტრაზე გადავიდეთ ეხლა და ვთქვათ, ავხსნათ ეს სიტყვა, ეს ნიშნავს წმინდა წერილებს, თუმცა ასევე არსებობს მეორე განმარტებაც, წმინდა წერილების ვსწავლობთ ან ძალით, ანუ ის ნიშნავს ასევე იარაღსაც, იარაღის გამოყენებას. So when Shastra, book Shastra doesn't actually work, then the living entity gets weapon Shastra. როდესაც წიგნი შასტრა არ მუშაობს, ადამიანი იარაღი შასტრას იღებს. And that's painful. რაც ძალიან მტკივნეულია. And so therefore they have to become shishya. Shishya, that means a student. ასე რომ ისინი უნდა პიროვნება უნდა გახდეს შიშიამ, ანუ ანუ მოსწავლე, მოწაფე. So all these three things are actually, they have their dhatu or root in the same origin. ეს სამი რამ არის დატუ, ანუ ერთი და იგივე ფესვი აქვს. So this is the purpose of our movement. რაც ჩვენი მოძრაობის არსს წარმოადგენს. To give knowledge. რომ გავცეთ ცოდნა. And that's why Prabhupada said if we can actually support everything by book distribution. და ზუსტად ამიტომაც შრილა პრაბჰუპადამ თქვა, რომ ჩვენ ყველაფერს გავწვდებით წიგნების გავრცელებით. But we have to be really determined to do that. თუმცა ძალიან უნდა ვიყოთ მოტივირებული, რომ ეს გავაკეთოთ. But it does work if we are determined. და ნამდვილად ესე მუშაობს, თუ კი ჩვენ შეუპოვრად ვიწევით ამისკენ. Like in England, there's one in Wales, which is part of the United Kingdom. They have quite a few brahmacharis doing books. ინგლისში, in England, მაჰარაჯ? Wales. In Wales. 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 უელსში არის, რომელიც გაერთიანებული სამეფოების ნაწილია, ბრაჰმაჩარები ავრცელებენ ხოლმე წიგნებს. And because they're focused, they do huge. და რადგანაც ისინი კონცენტრირებული არიან, დიდ შედეგებზე გადიან. Yes, so, from knowledge comes vairagya. Jnana, from jnana comes vairagya. ესე იგი, გიანასგან, ანუ ცოდნისგან მოდის ვაირაგია. And from both these two comes bhakti. და ამ ორის თანწყობით ბაქტი მოდის. So, bhakti is the actual goal. ბაქტი არის ნამდვილი მიზანი. For the person who's distributing the book and the person who's actually receiving. იმ პიროვნებისთვის, ვინც გასცემს და ვინც იღებს წიგნს. So we can maintain book distribution if we have a taste for giving transcendental knowledge. და თუ კი ჩვენ შევინარჩუნებთ ტრანსცენდენტული ცოდნის გაცემის სურვილს, მაშინ წიგნების გავრცელებასაც შევინახავთ. And so the amount of books we give out is not necessarily, they don't necessarily equate. ესე იგი, წიგნების რაოდენობა, რასაც ჩვენ გავცემთ, equate with what? With bhakti. წიგნების გაცემული წიგნების რაოდენობა და ბაქტი ზოგჯერ არ ემთხვევა ხოლმე ერთმანეთს. Most of the time it will equate. უმეტესობა შემთხვევაში დაემთხვევა. Because to do something of a long period of time, we have to have a taste. იმიტომ რომ აკეთო რაღაც დიდი ხნის განმავლობაში, ნამდვილად უნდა გქონდეს ეს გემო. But it has to be a deep taste for and a satisfaction in giving knowledge. ანუ ცოტა ღრმა და კარგი გემო არის საჭირო იმისთვის, რომ გასცე ცოდნა. I know one devotee in Russia actually, in Kurbinovo. He used to go out all day for like years. მე ვიცი ერთი ერთგული რუსეთში კურჯინოვაში, რომელიც გადის ხოლმე წიგნების გასავრცელებლად მთელი დღე წლების განმავლობაში. And he hardly did anything. და ძნელად თუ გამოსდის რამე. And the devotees said, are you okay? He says, no, no problem. და ერთი ერთგული ეკითხება, შენ კარგად ხარ, ნორმალურად გაქვს საქმე, ისე ეუბნება, კარგად ვარ, კი. Everybody felt sorry for him, but he didn't feel sorry for himself. ყველას ებრალებოდა იგი, თუმცა იგი ვერ გრძნობდა ესე თავს, რომ შესაბრალესი იყო. And then one day went out, and he just did huge from that time onwards. და ერთხელ ერთ დღესაც გავიდა და იმ დღის მერე სერიოზული რაოდენობით ავრცელებდა ხოლმე წიგნებს. And so, we have to be determined and steady in our efforts. ჩვენ უნდა ვიყოთ მხურვალედ განწყობილები და ასევე შეუპოვრები ჩვენს მცდელობებში. Sustained commitment. Sustained? Ongoing commitment. მდგრადი განვითარება. And that's what brings results in everything really. ზუსტად ამას მოაქვს შედეგი ნებისმიერ რამეში. When Krishna sees we're sincerely, that we're determined, then he'll start to reciprocate with that. როდესაც კრიშნა ხედავს, რომ ჩვენ გულწრფელად ვართ შეუპოვრები, გულწრფელად შეუპოვრობას ვავლენთ, იგი გვეხმარება. So King Chitraketu, he's shocked. He's going to be shocked like anything when the child speaks. მეფე ჩიტრაკეტუ, როდესაც მისი ვაჟი ალაპარაკდება, იგი დაიშოკება. And the immediate result is that all his aspirations and all his material aspirations and all the anxiety will just like it'll start to disappear. ყოველგვარი ეს მისწრაფებები და ყოველგვარი მატერიალური სურვილები ნელ-ნელა ქრება. It's like pulling the plug out. ეს გავს იმას, როდესაც გამოაერთებენ ხოლმე ელექტროობიდან რაღაცას. So a devotee should be feeling this ongoing relief from material anxiety. ზუსტად ესე ერთგული უნდა გრძნობდეს ესეთ, ასე ვთქვათ, თავისუფლებას ამ მატერიალური აღზნებიდან. So anyway, I'll stop there and we'll just have a few minutes for questions. ეხლა აქ შევჩერდებით ჩვენ და ვინმეს თუ შეკითხვა აქვს. ან comment or any comment. Yeah. Hare Krishna. აქ კომენტარებში ეწერა, როცა სულს როგორ ვთქვა, თავისთვის რო რაღაცა უნდა ვიცო. როგორ იგი ბრამანის რო სულს რაღაცა თავისთვის უნდა, თუ მისი ბუნება არის საფორება თუ უზენაეს უფალს. Maharaj, my question is, Mariam's question is that actually how a soul, spirit soul, who in nature he is giving or she is giving, giving nature, can have the desire of giving nature. Yeah, we as Oh, the we have a soul, giving nature. Yeah, as a spirit, we have giving nature. And how it's possible that actually this soul, spirit soul, wants something for himself, for herself. ჩვენ ვერ გავიგებთ შეკითხვა. Called desire. They didn't hear the question, Maharaj. I should translate. აქ კომენტარებში ნახსენებია, რომ სულს რაღაც თავისთვის სურს. ხო და სული ხომ თავისი ბუნებით გამცემი არის, გასცემს ყველაფერს და როგორ შეიძლება მას თავისთვის უნდოდეს რამე? This question's asked quite a lot, actually. ეს შეკითხვა ძალიან ბევრჯერ არის გასმული. And Prabhupada, he didn't used to really spend much time on the answer. და შრილა პრაბჰუპადა ამ დროს ბევრ დროს არ კარგავდა ხოლმე ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად. Because it means that, how did we come into this situation? ეს ნიშნავს იგივე შეკითხვაა, რომ ვიღაცამ გასვას, როგორ მოვედით ამ სიტუაციამდე? And Prabhupada said, we should just understand we're in it, so we should try and get out of it. და პრაბჰუპადა ამბობდა, რომ ჩვენ უნდა უბრალოდ გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ აქ ვართ და ეხლა უნდა ვეცადოთ, რომ გავიდეთ აქედან. And when we get out of it, we'll understand how we got in it. და როდესაც ჩვენ გავთავისუფლდებით, მაშინ მივხვდებით, როგორ მოვედით აქ. Yeah, it's like, you fall in a hole and you don't think, no, how did that happen? ეს იმას გავს, რომ შენ ჩავარდე სადმე ხრამში, იმაში რა ქვია, რაღაცა ადგილას და აქედან ფიქრობდე ეხლა ეს როგორ მოხდა. But it's described in the Bhagavad Gita that, our natural attraction to Krishna, we don't have to serve Krishna because we have free will. That's something which we're given. It's our God-given right. ბհაგავად გიტაში ასევე ნახსენებია, რომ სინამდვილეში სულს ბუნებრივი მიდრეკილება აქვს ემსახუროს კრიშნას, თუმცა არ არის ვალდებული ეს გააკეთოს, იმიტომ რომ ეს თავისუფალი ნება მიეცა მას. Yeah, we've got, we can choose, and in the spiritual world, we're sentient living entities, we can make choices. სულიერ სამყაროში ჩვენ გვაქვს ეს თავისუფალი ნება ავირჩიოთ, ჩვენ ხო გონიერი ცოცხალი არსებები ვართ. And so, at some point, some living entities, they choose to serve in the material, that they choose to, they want to actually experience being served. და ზოგიერთი ცოცხალი არსება ირჩევს სულიერ სამყაროში, რომ მას უნდა გამოსცადოს ისეთი რამ, როდესაც მას ემსახურებიან აქ. And as soon as that happens, we get put into the material world. და როგორც კი ესეთი რამ არჩევანი კეთდება, ზუსტად ამ დროს მატერიალურ სამყაროში ვხვდებით. Nikatastha japati adare. Japati means we're pushed into the material world. ჯაპატი ნიშნავს, რომ ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, გვიბიძგებენ მატერიალური სამყაროსკენ. So this desire is called lust. ესეთ სურვილს ეწოდება ჟინი, ტკბობის ჟინი. And so it's our very strong desire to serve Krishna is changed gradually to a strong desire to change ourselves, to serve ourselves. სინამდვილეში ეს მიდრეკილება, რომ ვემსახუროთ კრიშნას, გარდატყდება მიდრეკილებაში ვემსახუროთ ჩვენს თავს. And this process of Krishna consciousness means putting that desire to serve Krishna back, changing that desire. და კრიშნას ცნობიერების მოძრაობა ნიშნავს, რომ ესეთი სურვილი ისევ შემოვატრიალოთ და ისევ დავაბრუნოთ თავის ადგილას. So it's a positive process. We start following a process which increases our facility to serve Krishna. ეს დადებითი პროცესია, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ შევატრიალოთ ეს სიტუაცია და კრიშნას ვემსახუროთ. Until we start to get a taste for serving Krishna, strong taste. იქამდე, სანამ ჩვენ ძალიან ძლიერ სურვილს არ გამოვიმუშავებთ, რომ კრიშნას ვემსახუროთ. And then that will overcome our lower taste. რაც შემდეგ ჩვენს დაბალ გემოს გადააჭარბებს. But we've got that choice at every moment. თუმცა ესეთი არჩევანი ყოველ წამს გვაქვს. Okay. კარგი. Okay. Hare Krishna Maharaj. When we get the choice and we make decisions to do something, how do we know that we are acting according to free will or past karmic reactions? I couldn't hear Mataji, sorry. Okay, can I say, Maharaj? Actually, she is asking if we made the choice, how do we know that that is our free will or it is our karmic reaction? Well, I mean, I should we are acting according to the karma or... It's a good question. We've only got one we've only got one choice. Well, we've got two choices actually. I'll translate in Georgian. შეკითხვა ესეთი გახდათ, რომ საიდან ვიცით ჩვენ, რომ როდესაც რაღაცას გადავწყვიტავთ, ესე მოვიქცეთ, ეს ჩვენი ესე იგი, ანუ თავისუფალი ნებაა თუ კარმიული რეაქცია. ეს კარგი შეკითხვაა. ჩვენ სინამდვილეში ყოველ ჯერზე ორი არჩევანი გვაქვს. That's to serve Krishna or not serve Krishna. ეს არის ვემსახურო კრიშნას ან არ ვემსახურო კრიშნას. And when we serve Krishna, we come under the internal potency and all facilities given to serve Krishna in so many different ways. როდესაც ვირჩევ ამ ორ შორის ვემსახურო კრიშნას, მაშინ ჩვენ შინაგანი ენერგიის გავლენის ქვეშ ყოველგვარი შესაძლებლობა გვეძლევა, რომ ეს განვახორციელოთ და And then we are making the choice. და ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ ამ არჩევანს. But when we choose not to serve Krishna, then, the material energy just, puts us into the material world, and we have to serve the illusion, and then the illusion is pushing us to one situation, this situation, according to our desires. და თუ კი ჩვენ შემდეგნაირად სხვანაირად ვაკეთებთ, მაშინ მატერიალური ენერგია გადმოგვსვამს მატერიალურ სამყაროში, რის შედეგაც მერე ანუ გვიბიძგებს სხვადასხვა სიტუაციებისკენ და ასე შემდეგ და ამ მომენტში ყოველთვის, ასე რომ ვთქვათ, გვაღელვებს. And then, we lose the ability to choose to do anything. We're only doing things which our material mind and intelligence are actually giving us the sanction, or seemingly, and our material body is pushing us to do those things, and we're just actually observing all this. That's all. We think we're making the choices, but we're not. როდესაც ესე ხდება და ვემსახურებით ილუზიას, მაშინ ეს ისეთ მდგომარეობაში მივყავართ ამას, რომ ნელ-ნელა არანაირი თავისუფალი ნება არ მჟღავნდება, ყველაფერი გვეზღუდება და ის მატერიალური ჭკუა და გონება თუ გასცემს რაღაც უფლებას, რომ ესე მოვიქცეთ, სინამდვილეში ეგრეთ წოდებულ უფლებას იგი გვეჩვენება, იმიტომ რომ რაღაც სხვადასხვა საქმეებს ვაკეთებთ. Sometimes we want to do something, we just can't do it. Our nature is pushing us to do something else. და ისე ხდება ხოლმე ზოგჯერ, რომ რაღაცა მინდა რომ გავაკეთო, თუმცა მივდივარ, მაგრამ ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ჩემი მატერიალური ბუნება სხვა რაღაცისკენ მეკაჩება. So, we lose control. და შემთხვევაში ჩვენ მართვას ვკარგავთ. But in the human form of life, we have a chance to, we have the intelligence to perceive that we're actually suffering. თუმცა ადამიანის სხეულში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა გავიაზროთ, რომ ჩვენ სინამდვილეში ვიტანჯებით. So we can inquire, and then we start to get a choice. Then the choice starts to come back. We get a book or we get some information, and then we can choose. და ასე ამგვარად ჩვენთან შეკითხვები ჩნდება ჩვენში, ამ შეკითხვებს სვამთ და მერე პაწაწინა თავისუფალი ნება გვიჩნდება ავირჩიოთ წიგნი ან სხვა რამე და როდესაც ესე ნელ-ნელა ვითარდება, უკვე თავისუფალი ნება გვიბრუნდება. Because we follow in the Shastra and the spiritual master and the devotees. იმიტომ რომ ჩვენ მივყვებით შასტრებს, სულიერ მოძღვარსა და ერთგულებს. And to the degree we do that, we're actually freed from the material energy. და როდესაც ესეთი შესაძლებლობა გვეძლევა, მაშინ თავისუფლდებით მატერიალური ენერგიისგან. Does that answer the question? ეს პასუხობს შეკითხვას. Okay, Grantharaj Srimad Bhagavatam ki, Srila Prabhupada ki, jai. Sripad Dayanand Maharaj ki jai. Hare Krishna.